მოგესალმებით, მეგობრებო. თავაზობთ მორიგ ვიდეოს უძრავი ქონების გაყიდვის შესახებ. ჩვენ ვიმყოფებით ახლა მაზალადებში, ბეჟანიშვილის ქუჩა, მთავარი ქუჩა, ხო? ბეჟანიშვილიდან ამოვდივართ რა ქუჩაზე? თბობის ქუჩაზე. თბობის პირველ შესახვევში. აქ იყიდება ესეთი დიდი ეზოა. მეგობრებო, კარგად დააკვირდით. ეზო საერთო მოხმარებაშია, 383 კვადრატია, მხოლოდ საერთო მოხმარებაშია, სულ ორი მაცხოვრებელია ეზოში, ორი. აქ იყიდება 3-ოთახიანი დამოუკიდებლად შესასვლელით, დამოუკიდებელი შესასვლელით. აი ხა შევდივართ, შევალთ ოთახში, გაჩვენებთ. 3-ოთახიანი იყიდება თავის სველი წერტილებით. აქ არის აივნები, აი გაჩვენებთ აივნებს. სადაც შეიძლება გამოიყენოს სარეცხის დაფენვა და ბავშვების გამოყვანა უშიშრად, იმიტომ გზასთან არ არის, ახლა აიყედამთ აივნებს. ბავშვებიანი ოჯახით რო შემოვიდეს, თავისუფლად აი აქ ბავშვები ითამაშებენ, აივნებია, სარეცხის გასაფენი ადგილებია და შევიდეთ ახლა გაჩვენებთ სახლს. უშუალოდ სახლს, აი ესეთ კიბებით ამოვდივართ მეორე სართულზე. ამოვდივართ მეორე სართულზე. აი აქ ერთი ფანჯარაა და კარები აქვს. ორი საძინებელი აქვს, ეხლა რომ შევალთ, ნახავთ. შემოვდივართ. დიდი მისაღები სტუდიოა გაკეთებული, აი სამზარეულოს კუთხე. საკმაოდ დიდი მისაღებია. საერთო ჯამში ეს ფართი არის 85 კვადრატი. 85 კვადრატი არის მთლიანობაში, 30 გამოკლებული, 51 სადღაც აი ესე, 50-ზე მეტია, 50-ზე ცოტა მეტი გამოდის. 50 კვადრატულია, 3-ოთახიანია და როგორც გითხარით, გიმეორებ, სტუდიოს ტიპია გაკეთებული. კუთხეში განლაგებულია სამზარეულოს კუთხე. რა თქმა უნდა, ეს ჩაშენებული კარადები დარჩება, ამის მომხსნელი არავინ არ არის. ეს სამზარეულოს კუთხე დარჩება. აი გათბობის გათბობა, აქა ესეთი კარმა პარკეტია. პარკეტია, ძველი და მყარი პარკეტია იატაკზე, ნახეთ. ძველი პარკეტია. მაღალჭერიანია. რემონტის არც ისე ძველია, თეთრი ჭერია, კარგად გაკეთებულია. და ორი საძინებელი აქვს. დააკვირდით, ორი გვერდგვერდზე საძინებლით. ორი გვერდგვერდზე საძინებლით არის, აი შევიდეთ ახლა ერთში. აქ ძაღლები ხავთ, როგორც გავიგეთ და აი აფარებულია. პარკეტიანი შესასვლელი, აი პარკეტია იატაკზე. აი ესეთი საძინებელი, მეგობრებო. ერთი საძინებელი. აი ესეთი. ფანჯრიანი საძინებელი. აი მეტალოპლასტმასი ფანჯრით არის, გადის უკან კედელია. აი ესეთი ჭერია გაკეთებული. ეს ერთი საძინებელი. გამოვიდეთ ამ საძინებლიდან და ნახოთ მეორე საძინებელი. ისევ გამოდივართ ამ სტუდიო მისაღებში და აი ესე, აი აქედან შორიდან განახებთ, შევდივართ მეორე საძინებელში. აქ ესაც ფანჯრიანია, ნუ აი ესეთი პატარა ფანჯარა აქვს. ნახოთ შუქის, ვიპოვნით შუქს, ავანთეთ. ხო, აი ესეთი მეორე საძინებელია, შედარებით ცოტა პატარა ზომის. აქაც მეტალოპლასტის პატარა ფანჯარაა. აი ესეთი საძინებელია მეორე. საკმაოდ ისეთი ფართია, რომ ნორმალური ოჯახი, 4-5-კაციანი ოჯახი, ბავშვებიანი ოჯახი, აი ესე თავისუფლად მოთავსდებიან ამ ფართში, ორი საძინებლით არის. კარგად დააკვირდით, მეგობრებო. აქაც პარკეტია, იატაკს ხელისხლება არ შირდება, შეიძლება უბრალოდ რემონტი, აქაც ნორმალურია. არ არის არა დიდი ხნის გაკეთებული ბატონო ზურა რემონტი.
რემონტი დიდი ხნის არ არის ძალიან თითქოს რა. ხუთი წლის რემონტი აიჭერები, იმიტომ ჭერზე ემჩნევა რა, კარგად გათეთრებულია და შპალიერებიც აკეთებულია. ხო. აი ესეთი ორი კარები, ორი დამოუკიდებელი საძინებელი და დაგვრჩა ახლა ერთი ფართი სანახავი, რა თქმა უნდა. ისევ აი ესე წეს დავარტყავ ამ სიმას სტუდიოს მისაღებს, გაშვენებთ ორივე კარებს საძინებლის და გაჩვენებთ როგორ შევდივართ ახლა ძველ წერტილებში სააბაზანო ოთახში. აი ეხიდან არის გაკეთებული შიგნით, გასაც გასვლა გარეთ არ დაგჭირდებათ. აი შევდივართ საკმაოდ დიდი ფართის სააბაზანო ოთახია, საპირფარეშო სააბაზანო. აი ეს კაფელ მეტლახში გემოვნებით გაკეთებულია. აი ეს გამოყოფილია ფარდით დასაბანი ადგილი. კაი ბინა, კაი სახლია. მე მომწონს და ვინც იყიდის, მე მგონი უკმაყოფილო არ დარჩება. ეს ოთახიც გაჩვენეთ. სააბაზანო ოთახი. ნელ-ნელა ბოლოსკენ მიდის ჩვენი ვიდეო, მეგობრებო. ფასი და ტელეფონის ნომერი იქნება მიჩთებული ვიდეოს ქვეშ, ასევე იქნება გაკეთებული ფოტო რეკლამაც. ცირფასო მეგობრებო, მე უნდა დაგემშვიდებოდეთ დროები და ორი სიტყვით გეტყვით მანამ ბატონი ვახტანგ გუშიკიშვილი, რომელიც მუსიკალურად აფორმებს შემარს, ახალ კლიპებს წერს, როგორც შეგვიდით, იქნება ვიდეოები უძრავი ქონების გაყიდვის, გაქირების და დაგირების შესახებ. მანამ ბატონი ვახტანგი იხსენებს, მე აი გაჩვენებთ ახალი ვარიანტი, ნახეთ ბეჟანიშვილის ქუჩასთან პარალელურად კერძო სახლი მეორე სართულზე მდებარე სამ ოთახიანი. ფასი და სხვა ინფორმაცია იქნება გასაუბრების დროს მიიღებთ ამ ინფორმაციას ტელეფონის ნომერზე 593 16 33. სააგენტო ლადო სახლები. დარეკეთ ნებისმიერ დროს. მოწონების შემთხვევაში ამოვალთ, გაგაცნობთ მეპატრონეს, მორიგდებით ფაზზეც და სხვა დეტალებზეც. ამჯერზე ვამთავრებ მე გადაღებას. გაჩვენეთ სამოთახიანი კერძო სახლი მეორე სართულზე. ყველაფერი იზოლირებული, დამოუკიდებელი. დაგვირეკეთ ტელეფონზე, რომელიც იქნება ვიდეოს ქვეშ მიცემული გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. უყურეთ ლადო სახს YouTube-ზე და გამოიწერეთ ჩვენი არქი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.